Londonis 2021 წლის საერთაშორისო თაფლის კონკურსში სამა ქართულმა თაფლის წარმოებულმა კომპანიამ გამარჯვება მოიპოვა. ერთჯერადი წარმატების მიღება ამ ინდუსტრიის წარმომადგენლებისთვის მთავარი მიღწევა ევროპული ბაზრის ათვისება და ამ მიმართულებით გაფართოება. Arada ამ ხრივ საკმაოდ ბევრი წელია სირთულეები თავისაშურება. Ბრალეულობა ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, მაგრამ ცდელობები შედეგებითაც დაგვიგროვდა. ლიკა გურაბანიძე გვერდება პირდაპირ ეთერში ამ ინდუსტრიის სიახლეებით. Ლიკა დილამშვიდობის და გისმენთ. Dilamshtobis ana მიესალმებს საქმიან დილის მაყურებელს. Როგორც შენ აღნიშნე, ლონდონის 2021 წლის თაფლის საერთაშორისო კონკურსში სამმა ქართულმა თაფლის მწარმოებელმა კომპანიამ გაიმარჯვა. Დიდ ბრიტანეთში საქართველოს საელჩოს ინიციატივათა და ხელშეწყობით ქართული თაფლის კომპანიებმა მონაწილეობა ლონდონის პრესტიჟულ კონკურსში პირველად მიიღეს, რომელზეც სულ მსოფლიოს 20 ქვეყნიდან 290 თაფლი იყო წარდგენილი. კომპანიების ნენა რუხი, დედოფალი და კოოპერატივის კოდი პროდუქციამ ხარისხის შეფასების კატეგორიაში 4 ვერცხლის ჯილდო მოიპოვა. Ქართული თაფლის დამკვიდრება იმ ბაზრებზე, რომელსაც მსოფლიოში თაფლის იმპორტი სიდიდით მეხუთე ადგილი უკავია, დამეთანხმებით მნიშვნელოვანია. კომპანიების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ეს მათთვის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია და რომ ჯილდო მათ პროდუქციას ქვეყნის ფარგლებს გარეთ მეტად წარმატებულს გახდის. ეს ჩვენთვის არის პირველი დიდი გამარჯვება, შეიძლება ითქვას, რომელიც საშუალებას გვაძლევს ფართოდ დავშალოთ ჩვენი მოღვაწეობა. შესაძლებლობა, რომ ჩვენ ვერცხლის მედალოსანი ვართ, ჩვენი პროდუქცია ესეთ ნომინაციაში წარმატებული აღმოჩნდა, საშუალებას მოგვცემს, ისევე როგორც შიდა ბაზარზე, ასევე საექსპორტო ბაზრებზეც ჩვენი პროდუქციის ცნობადობა გავზარდოთ გაყიდვები და შემოსავლები ამ მიმართულებით. ლონდონში გამარჯვება, ეს არის ცნობადობის ამაღლება და მე ვფიქრობ, რომ ამ მხრივ უკვე გარკვეულწილად ამაღლებულია ცნობადობა ქართული თაფლის მიმართულებაში. მის ხარისხში ეს არის მაგალითად ჩვენთან კომპანიიდან ამ შემთხვევაში, ექსპორტის შემთხვევაში, სადაც გადის ექსპორტზე ჯერ ყველა პატარა დოზით ითხოვს, შემდეგ მეორე და მესამე შეკვეთა უკვე საგრძნობლად გამომაგებულია. ესეც იმის დასტურია, რომ თაფლი არის ბრწყინვალე. კომპანიის სახელი ცნობადობის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ფაქტი, რომ მივიღეთ ვერცხლის მედალი. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჟიური წევრები იყვნენ ძალიან მსხვილი კომპანიების წარმომადგენლები, რომლებმაც დააგემოვნეს ჩვენი თაფლი და საკმაოდ კარგი კომენტარებიც მივიღეთ ამ მიმართულებით. უახლოეს მომავალში ამ დღეს უკვე ველოდებით, რომ გამოხმაურება მოყვეს, რადგან ყოველთვის მსგავს ფესტივალებიდან მოდის ხოლმე ძალიან კარგი შემოთავაზებები იმპორტიორებისგან და ამ მუდღე დღეზე ველოდებით, რომ ჩვენც მივიღოთ შემოთავაზება ევროკავშირის ქვეყნებზე გასატარად თაფლის. Ამ წარმატების პარალელურად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ თაფლის ექსპორტში ქვეყანას საგრძნობი გაუმჯობესება აქვს. 2021 წლის იანვარ-მაისში გასულ წელთან შედარებით ქვეყნიდან თაფლის ექსპორტი 46 ტონით გაიზარდა. Კერძოდ 2021 წელს 48.6 ტონა თაფლი გავიდა, ხოლო 2020 წლის ანალოგიურ პერიოდში 2.52 ტონა თაფლის ექსპორტი განხორციელდა. 2021 წელს გაყიდული თაფლისგან მიღებულმა შემოსავალმა $152,000, ხოლო 2020 წელს $19,000 შეადგინა. 2021 წლის შვიდთვის მონაცემებით ქართული თაფლი შემდეგ 5 ქვეყანაში გავიდა. ესენია: ბულგარეთი, ყაზახეთი, არაბთა გაერთიანებული საამიროები, ამერიკა, ჰონგ-კონგი. კომპანიების წარმომადგენლები აღნიშნულ მაჩვენებლებს დადებითად აფასებენ, თუმცა მიიჩნევენ, რომ მხოლოდ გაზრდილი საექსპორტო მაჩვენებლები უცხოეთის ბაზრებზე ქართული თაფლის წარმატებულობის გარანტი ვერ იქნება და აქ სხვა ნაბიჯების გადადგმა საჭირო. ეს ზღვაში წვეთია იმასთან შედარებით, რაც პოტენციალი გავაჩნია ჩვენ, ასე ვთქვათ, საქართველოს გააჩნია თაფლის ექსპორტის მიმართულებით, ეს ზღვაში წვეთია. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ ვთქვათ, სახელმწიფო და შესაბამისი სტრუქტურები უნდა დაინტერესდნენ იმით, რომ შესაძლებლობა მოგვეცეს პატარ-პატარა მცირე პარტიებით გავაკეთოთ ექსპორტი და არა 100,000 ტონაზე ქონდეს საუბარი, ისევე როგორც ვთქვათ, მეღვინეები აკეთებენ, ისე როგორც აგზავნია 500 ბოთლს, 1000 ბოთლს სხვადასხვა პარტნიორთან, სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ საერთოდ მსგავსი პარტნიორების მოძიების საშუალება რომ ქონდეს და ამაში ხელშეწყობა ქონდეს, თქვათ 1 ტონა, 2 ტონა, 5 ტონა, აი ესეთ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ გაცილებით მეტი ექსპორტი განხორციელდება, ვიდრე თქვათ 100,000 ტონა თაფლის ექსპორტის შემთხვევაში. იმიტომ რომ ეს დიდი მოცულობა, დიდ მოცულობას დიდი პრობლემები აქვს და ვფიქრობ, რომ აი საწყის ეტაპზე მაინც ეს პატარ-პატარა პარტიებად რო დავიწყოთ და ამაში თუ რამე ხელშეწყობა იქნება, წააგება როგორც ამათ ისე ჩვენ.
კომპანიებში მიიჩნევენ, რომ ბაზრები სტაბილური უნდა იყოს, რათა საექსპორტო ბაზრებზე რეალიზაცია გამარტივდეს. Წელს როგორც ადგილობრივ, ასევე საექსპორტო ბაზრებზე პრობლემა აღმოჩნდა პანდემიაც, რადგან მყიდველების მხრიდან შეკვეთების გაუქმება ხშირად ხდებოდა. Cina perioada și faptul că problema ar copila mea pot fi tan. Mi-e tot rău, tapli ca dioda ar regularat Turcetis Republicași. Amitom, este cu ara stabiluri bazare, dar am angamuit cu amere, didi dar m-am făcut pe se, promesa să polu oricli și mosavali udeot faptul că mi-e tot rău, pandemia e cu sasul și chachet va e cu realizația vegar gauket. Mi-e pic rău, rat, stabiluri bazare, e cu neva, unda stabiluri pasiro ikneba mefutkve modebs ters mefutkveobas da kargi shemosavalis ekneba rogor mefutkve ikneba maqopilis ikneba chemzemida mokmarebelis kompanias ra problema konda taftis sektorshi nu gargoruzilat gargoruzilat kara principshi mokmeda pandemia imtoro ramodenime shekveta fakturat gagiukmes gagvinakhiores Taplis sectorii problemat cu au Eurocavșiris bazris harăschis dacă mă copile barceba, tum să-mi scuili companie, bi am probleme scadeci razi mușauben, dar mati ambiție bi sahele s-o corsc cu ecni și gnita să avem ispar clips care tam cu treba su cavșir deba. Globali casmi muhelui satuis, se interesează ambele bizgazi ale pisatuis, cartul mi-a plăcut, susurup zahmate pasta, probleme de bazris satuis, pasti, timaște obita.